მსოფლიოში აღიარებული ტექნოლოგიების აქტივისტ ქალთა გაძლიერების მიმართულებით BBC ტოპას ქალთა რეიტინგში დასახელებული და არაერთი პრესტიჟული საერთაშორისო ჯილდოს მფლობელი ლედი მარიამ ჟამე საქართველოს ოფიციალური ვიზიტით ეწვია. ვიზიტის მიზანია საერთაშორისო ინიციატივა I am the Code-ის საქართველოს წარმომადგენლობის დაფუძნება, რომელიც მსოფლიოს მასშტაბით 60,000-ზე მეტ კურსს აერთიანებს 18 ენაზე. საქართველოში გაიხსნა I am the Code წარმომადგენლობა ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტში, რომელიც არის ყველაზე მსხვილი ქსელი გოგონებისთვის და ქალებისთვის მსოფლიოში უფასო განათლების მისაცემად, სრულად დაფინანსებული პროგრამების უზრუნველსაყოფად, რომლის რაოდენობაც ჯამში არის 60,000-ზე მეტი. ეს არის კურსები, რომელიც შეთავაზებული არის მსოფლიოს მოწინავე ტექნოლოგიური ბრენდებისგან. ეს არის კურსები, რომელიც სხვადასხვა პლატფორმაზე იძებნება, მაგრამ არის ფასიანი. ჩვენი თანამშრომლობის ფარგლებში ეს იქნება სრულად დაფინანსებული და ხელმისაწვდომი ყველა მსურველისთვის. რეგისტრაციის გავლა შეუძლია ნებისმიერ დაინტერესებულ პირს, ვინც ცხოვრობს საქართველოში, ნებისმიერ გოგონას და ქალს, ვისაც აქვს ცოდნის მიღების სურვილი, სარეგისტრაციო დეტალები უკვე განთავსებული არის ჩვენს ვებგვერდზე. A very important day. You probably may not know what's happening around the world. ძალიან მნიშვნელოვანი დღეა. პრობლემა, რომელიც მსოფლიოში არსებობს, ჩვენთვის განსაკუთრებით საინტერესოა საქართველოში ყოფნის პროცესში. ის, რაც აქ გვინდა გავაკეთოთ, არის იმის უზრუნველყოფა, რომ ადამიანებმა იცოდნენ ამ აკადემიის ან უნივერსიტეტის შესახებ. ჩვენ ვამაყობთ, რომ თანამშრომლობთ ამ აკადემიასთან. შეიძლება მკითხოთ, რატომ ჩამოვედი საქართველოში და რატომ არის ეს მნიშვნელოვანი. თელ მსოფლიოში დღეს აღნიშნავთ მეცნიერებაში ქალებისა და გოგონების საერთაშორისო დღეს. სხვა აფრიკელი გოგონებისთვის აქ ჩამოსვლა და მონაწილეობა ძალიან მნიშვნელოვანია. ეს დღე მიზნად ისახავს მეცნიერების, ტექნოლოგიების, ინჟინერიისა და მათემატიკის სფეროებში ქალებისა და გოგონების წვლილის აღიარებასა და დაფასებას. UN Women BTU დანიის მთავრობა და D-Block-ის პარტნიორობის ფარგლებში გაიმართა I am the Code-ის ორგანიზაციის საქართველოში დაფუძნების ღონისძიება. აღნიშნული ინიციატივა ხელს შეუწყობს ქალებისა და გოგონების განათლებასა და ტექნოლოგიურ განვითარებას. ეს არის ძალიან საინტერესო ორგანიზაცია, რომელიც მოქმედებს თითქმის 80 ქვეყანაში მსოფლიოს გარშემო. ის უზრუნველყოფს უფასო ტექნოლოგიურ პაკეტებს. არა მარტო პაკეტებს, არამედ სხვა ცხოვრებისეულ უნარებსაც. ისინი ეხება მოლაპარაკებებსა და სპორტს. ამ ორგანიზაციის დამფუძნებელი ამბობს, რომ მათ სურთ ყოვლის მომცველი მიდგომა, რომელიც ინფრასტრუქტურას და ფინანსებს მოიცავს. ამ ორგანიზაციას საქართველოში მრავალი დადებითი შედეგის მოტანა შეუძლია. ღონისძიების ფარგლებში მარიამ ჟამემ წარადგინა თავისი keynote speech, რომლის დროსაც დამსწრე საზოგადოებას გააცნო თავისი გამოცდილება, ორგანიზაციის მისია და იმ შესაძლებლობების სპექტრი, რომლებიც ხელმისაწვდომი იქნება საქართველოსთვის ამ ინიციატივის ფარგლებში. Go to school. Somebody like me was not supposed to be in this room because I learned my alphabet when I was 16 years old in a local library in Guildford. პანელურ დისკუსიაში მონაწილეობა მიიღეს ქალთა გაძლიერების მიმართულებით მოქმედი მნიშვნელოვანი ორგანიზაციების წარმომადგენლებმა. მათ შორის ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის რექტორმა პროფესორმა ნინო ენუქიძემ, UN Women-ის საქართველოს ოფისის ხელმძღვანელმა კაორი იშიკავამ, ნორვეგიის ელჩმა საქართველოში ბერგლიოტ ჰოვლანდმა და დანიის ელჩმა საქართველოში ანეტ სორენსენმა. I am the Code, რომელიც ამჟამად 87 ქვეყანაში ოპერირებს, მიზნად ისახავს 2030 წლამდე 1 მილიონი ახალგაზრდა ქალის, მოზარდისა და ბავშვის პროგრამირებაში გადამზადებას.